Სალამებით ძველ ფასო მეგობრებო. ერთ-ერთი საკითხი ჩვენი უსტრესო პროდუქტიულობის თემიდან ძალიან საინტერესო და აქტუალური ყველა ჩვენგანისთვის არის საინფორმაციო დიეტის საკითხი. თვითონ გამოთქმაც საინტერესოა. მოგლეთ, ცოდნე ხალხი და სპეციალისტები ამბობენ, რომ რას შეუშვებთ ჩვენ ცნობიერებაში, რა ინფორმაციას, რა დოზით, რა რაოდენობით, რა სიხშირით არის ისეთივე მნიშვნელოვანი ჩვენი ფსიქიური ჯანმრთელობისთვის, როგორც მაგალითად საკვები ჩვენი ფიზიკური ფიზიოლოგიური ჯანმრთელობისთვის, ანუ რას შევჭამთ, რა რაოდენობით, რა სიხშირით, რა კომბინაციებში. ახლა ყველა ჩვენგანი ზოგი ძნელი გზით მივიდა ამ დასკვნამდე, ზოგი ადვილი გზით, მაგრამ დღეს ყველა ვიცით, რომ ამას უნდა ყურადღება მიაქციოთ. ზუსტად ასეთივე ყურადღება, თუ არ მეტი, უნდა მიაქციოთ ჩვენ გონებრივ ჯანმრთელობას და ამისთვის არის საინფორმაციო დიეტა მნიშვნელოვანი. მე დღეს გაგიზიარებთ რამდენიმე რჩევას, ესე იგი, რომელიც მეც გამომადგა და შეიძლება თქვენც გამოგადგეთ თქვენი საინფორმაციო დიეტის ფორმირებაში. პირველი და მნიშვნელოვანი არის აღრიცხვა, ასე ვთქვათ, თქვენ უნდა კონდეთ ძალიან ნათელი წარმოდგენა რა ინფორმაციებიდან დღის განმავლობაში იღებთ წყაროებს და რომელი არის, რომელი წყაროები შეიძლება იყოს ზედმეტი, ასე ვთქვათ, და ჭარბი სტრესის მატარებელი თქვენთვის. შეიძლება ეს იყოს სატელევიზიო გადაცემები, შეიძლება ეს იყოს თქვენი სოციალური ქსელის მიმართულებით აქტივობა, რომელიც გართმევთ ბევრ დროს და ზედმეტია და აუცილებლობას არ წარმოადგენს თქვენთვის. ხშირი შემოწმება მაგალითად სოციალური ქსელის, ხშირი შემოწმება იმეილის ან ყველა საინფორმაციო გამუშვების ყურება ან ძალიან ხშირი შემოწმება საინფორმაციო საიტების შეიძლება იყოს აი ზედმეტი კომპონენტი თქვენ დღიურ საინფორმაციო დიეტაში. და ამიტომ უნდა აღრიცხოთ, გადახედოთ და ჩახსნათ, ასე ვთქვათ, ის კომპონენტები, რომელიც არის ზედმეტი. ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომ რაც დარჩება თქვენს საინფორმაციო დიეტაში, გამოუყოთ კონკრეტული დროები. ანუ არ შეიძლება, რომ ტელევიზორი იყოს სულ ჩართული, არ შეიძლება, რომ 5 წუთში ან 10 წუთში ერთხელ ამოწმოთ სოციალური ქსელი, უნდა გამოუყოთ კონკრეტული დრო. შეიძლება კალენდარი გამოიყენოთ ამისთვის, ანუ დავაკალენდაროთ იმეილის დრო, დავაკალენდაროთ ტელევიზორის დრო, დავაკალენდაროთ სოციალური ქსელების დრო. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კალენდარში რო ჩავსვამთ, მერე პასუხისმგებლობით მიუდგეთ და აღარ დავარღვიოთ ეს ჩვენი დათქმული, ასე ვთქვათ, წესი. მესამე რჩევა, რომელიც მინდა გაგიზიაროთ, არის, რომ იმ წყაროს, რომელსაც დატოვებთ და მაგალითისთვის სოციალური ქსელი ავიღოთ, იქაც ძალიან მნიშვნელოვანია გაფილტროთ, ასე ვთქვათ, შიგთავსი და დამალოთ ის, შეიძლება ის ნაცნობები თქვენი, რომლებიც მეტისმეტად, ასე ვთქვათ, ბჭყალებში პროდუქტიული არიან და ისეთ ინფორმაციას აზიარებენ, რომელიც თქვენთვის შეიძლება არ იყოს აუცილებელი და არ იყოს სასარგებლო. და ამ შემთხვევაში შეიძლება 10 ადამიანის დამალვამ, დაჰაიდებამ Facebook-იდან მაგალითად გამოიწვიოს დრამატულად შეამციროს, ასე ვთქვათ, თქვენი დატვირთვა და ინფორმაციის ნაკადი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, ასე ვთქვათ, ჩვენი საინფორმაციო დაგეგმვის. და ბოლოს უნდა ვთქვათ, რომ მთლიანად საინფორმაციო დიეტა, ისევე როგორც კვებითი დიეტა, ერთჯერადი სამუშაო არ არის. ანუ ჩვენ იმას კი არ ვამბობთ, რომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა მოაგვაროთ ეს პრობლემა, არა, პირიქით მუდმივ საზრუნავად უნდა გადავაქციოთ. მუდმივად უნდა გადავაფასოთ და შევამოწმოთ, რამდენად ადეკვატურია, ასე ვთქვათ, ჩვენი საინფორმაციო დიეტა, რამდენად მხოლოდ აუცილებელ ინფორმაციას ვიღებთ და რამდენად შეგვიძლია ზოგიერთი რამე ამოვაკლოთ ან დავამატოთ ჩვენ საინფორმაციო დიეტაში. ეს არის ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც ჩვენ გვექნება საუბარი 21 ივნის უსტრესო პროდუქტიულობის სემინარზე. მოგიწოდებთ, რომ დაინტერესდეთ, მიიღოთ მეტი ინფორმაცია და შემოგვიერთდეთ ფაბრიკაში 21 ივნის. დარწმუნებული ვარ, რომ სასარგებლო ღონისძიება იქნება დროებით.